ჯიშის გამო მივა და შემოხაზავ სიტ რაღაცა სხვა რომელს. იმიტომ რომ ეს იდეოლოგია. ჩვენ თავისუფალი ბაზარი გვინდა და ეკონომიკა უნდა იყოს თავისუფალი. მაგრამ ეს თავისუფალი ბაზარი ხო საქართველოს მოქალაქეებისთვის გვინდა, ხო თქვენთვის გვინდა. მოდი აბა მივანდოთ ყველაფერი ბაზარს. ნუ აბა როდის მოვან კერძო კომპანია და ჩათვლის რომ მისთვის მომგებიანი იქნება, მაგალითად სამარშრუტო ტაქსი. გუშინ მიყავით პიკეთ დიდი სოფელი ზიგომის იქეთრო სოფლებია. დიდგორის დასახლების 10 კილომეტრი უბზო ჯიპებით ლივსავენით იქამდე. სოფელში ცხოვრობს 30 კომუნი. რომელიც ზამთარში არია სრულ ჩაკეტილი თბილისელების ქვეყნად. ის გოგო თელი გზა გაყვანილია ესა, აი ეს მეორე, იმას მივისმენ. განათების ბოძები, რომელიც გაყვანის დღიდან დღემდე არასოდეს არ ანთებულა. იქ ნული გაკეთდა და იმ ხალხს ექიმი ენატრება, პური რომ იყიდონ, აგროვებენ პულს, რომ ჩაუსხან ბენზინი, მეზობელს რომ ხუთ დღეში ერთხელ ჩამოვიდნენ და სოფელ დიღომში და პური იყიდონ და აიტანონ იმ სოფელში. ასეთ გაჭირვებაში და ასეთ ყოფაში მყოფი ხალხის პატრონი პრეზიდენტი და მთავრობა არ შეიძლება ყოველწლიურად თავის ჯიბეში იდებდეს 80000 ლარ პრემიას. ნუ კარგი კორუფცია დამარცხებული კი არა, აკავებულია. ქუჩაში ვერ ხედავთ ამას, ხშირად ვარა, ხო გძნობ ჩვენს თავზე. აბა რომელიმე მომგებიან ბიზნესში ვინმე წვერი შეფოს. აბა მაკარონი შემოიტანოს ვინმე. აი ფული, აჰა. ფული თქვენ და შემოიტანე მაკარონი. მაკარონსაც კი ვერ შემოიტან, ისე არის მონოპოლიზირებული და ვიღაცების ხელში ეს ყველაფერი. ეგ არის კორუფცია. მარტო ის არ არის კორუფცია, ავტოინსპექტორი ორნას აიღებს თუ არ აიღებს. აი გამბავი უნდა დამთავრდეს და დასრულდეს. და უნდა დამთავრდეს ძალიან მალე. ძალიან მალე. სხვა შემთხვევაში სოციალურ მხარეს და გაჭირვებას არ და ვერ მოევლება. ვერ მოევლება მაგალითად. სიგარები ვერ დაიძლევა 10 ლარიანი შეფწეობის მომატებით. იმიტომ რომ 10 ლარს არ უმატებ, თქვა, წლების განმავლობაში ინფლაცია 20 ლარით იზრდება, ანუ იმ 10 ლარით იმასაც ვერ ყიდულობ, რასაც შარშან იყიდინი 5 ლარს. პენსიონერებს ეხლა მიუმატებ. პენსიონერებისთვის 67 წლის ზევიდა, ქვევით არა. პენსია ჩვენთან არის ყველაზე დაბალი, აი ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს შორის. ყველაზე დაბალი. მარტო აზერბაიჯანზე დაბალი არ არის, სადაც ნავთი აქვს და კიდე სხვაგან, სადაც ესტონეთი და ლიტვა, ლატვია, სადაც ევროკავშირში არის. ყირგიზეთზე დაბალი პენსია, რომელსაც არაფერი არ აქვს. რაშია საქმე? ესე იგი საქმე არის არასწორ პრიორიტეტზე.